ლაგდე ბით. რა ვერ ჩალაგდი რა, რა ვერ ჩალაგდი, რა ვერ ჩალ. ეს რა თქინა? სად უნდა გაიკეთო? ასად გამიგე. ნუ დააჭერ. ზუსტად ეგეთია ჩემიც. სვეტში. უხამი დავკარგე. მეგობრებო, გავდივართ უკვე თბილისში. იო, მაქანა გატენილია. ჩვენი ვიდეოს სპონსორია დოპამინი. ნახე, აბა შენი მაგარი საათი. არჩია სულოგულო რომელი გინდა. აი თქვათ მიდიხარ ტყეში ლაშქრობა რაღაც უფრო ლაშქრობის სტილი. ეს უფრო რაღაც კორპორატიულ შეხვედრებზე რომ მიდიხარ. ეს რაღაც სპორტის თემა არის. ეს უკვე ოფიციალური მთა არის. და რა ღირდა ეს საათი? 380 დოლარი მივეცი. აი ეს გამოვიწერე თემუდან და მე მოვატყუე თემო თუ გაფუჭებულია თქო და ახალი გამოვაწენე და ის 50 ლარი ჩამედის. ჩვენი გეგმა არის შემდეგში, ესე იგი, ეხლა მივდივართ ბორჯომში, იქ ვიქნებით ორი დღე. მერე აბა სუმარი უნდა დავათვალიეროთ, ჭუჭუტანაში უნდა გავიხედო, იქ ვარსკვლავები და რაღაცები რო ჩანს და მერე თუ არ იწვიმა ვაპირებთ მწვანე ტბაზე ასვლა და ვნახოთ როგორ გადავრჩები. ძალიან ექსტრემალურ სიტუაციებში ამ ვიდეოს სათაური იქნება როგორ გადავრჩე 24 საათი მწვანე ტბაზე. Noisy Boys, ნახეთ როგორ უნდა ვიდეოს გადაღება. Beat drop with a big flash. It's in the thing fast. შორის აი ის რო იქ ანძა არის, ეგ არის პირველი რომელიც თბილისში იდგა და თბილისის ანძამდე რომელიც იყო ეს არის, აი ეს მაღალი რო არის იქ. და ეგ მითხრა ნიკოლოზ ქანდარია დათვის ბელაძე, მაგარ მითხრა. ნიკო გააჩერე ბიჭო. ეკა უცხარი რა, მანქანას გიბიჭოს მე რა. ჩაგსვავთ ეხა ორივეს, არსად წასაყვანები თქვენ არ ახართ. ბორჯომო, ჩემო ბორჯომო, მზის დავარდების მხარეო. ბორჯომი, სახელის ისტორია. რატომ ქვია ბორჯომი? ბორი ნიშნავს ციხეს ან ციხესიმაგრეს, ხოლო ჯომი ნიშნავს ომს ან საბრძოლო ადგილს. ამიტომ ქვია ბორჯომი. მეგობრებო, დაგვერთა პოლიციამ გაგვაჩერა და არ ვიცი ვნახოთ რა იქნება. სვეჩი ისეთები არის. მე ვიზამე. მიდი. ნახვამდის. მოვედით, ესეთი სახლი გვაქვს. უკარგესი სახლი, ახალი პროექტია ეს. ესეთი ეზო გვაქვს. რაღაცებს ჩალიჩობს. რასაკეთებ? კოკაინი ჩემი ეგოს ანომალია. კი ბატონო, ეს არის ჩემი ოთახი. მე ფანჯარა მაქვს და იმას ეს ფანჯარა აქვს მარტო. ესე უნდა. მე აქ მოვედი, დღეს ახლა მაგარი გულავი წავა და მაგრა ვიჩილავე. ფუ, აი რანაირად აქვს იმი ყელთავა შენ ვიზე რა სიტყვეცი. აი? გოიმური აუზი ჩანს, მაგრამ შევალთ რაც არის ეგა. 16 ბიტიანი პიქსელების ადიქტი ვარ მე რამდენად ხდება ისე ორკებს რომ არ გავდივარ თავარი საღულ მიდი მიეწექი. მოახლოვდება ღამე ბანერებს ჩვენ გავშლით პირატების ძალიან მალე აქედან 18 ხინკალი არის თაკოსი, ორი ბაქარის. ხინკლის ჭამის რეკორდი, მიდი. ჩემი აი საღოლ. მე ეხა ლაიფ ჰაკი. ოც მაგარი რაღაც განახოთ. Would you hold me tight, yeah, like you never did on the story, no prayers. Now it's over with, there's nothing I can say to you, say to you, say to you, Shawty, I just cut the beat and put some bass in it. Like I give you that. მეორე დღეს გეგმავთ ხვალინდელ დღეს, დღევანდელი დაგეგმილია ყველაფერი, უბრალოდ ხვალ არის წვიმები გამოცხადებული, უნდა წავიდეთ აბასთუმანში და მერე საირმეში გვინდა წასვლა, მაგრამ წვიმები წერია ყველგან და ბიჭები ძალიან ღელავენ, აი. დიახ. მაგრამ მაინც ვაპირებ წასვლას. აბა რა თქმა ვერ გვამარცხებს. დიდებული მოთამაშეები. აუ მაგაზე ხა წავახოთ შეიძლება. მოვეტიეთ როგორც იქნა და სად მივდივართ ახლა? ეხლა მივდივართ ბორჯომის ტყე პარკში და თუ არ დაცხო წვიმა, თუ არ დავსვედით ხო კაი. 1000 ზაფხული ვტყამე აღსარებას ვაბარებ შავას მაგ 1000 ნეი არსად არ გაჩერდე თუ გითხრეს ეგ არ ვიცოდე ბლეფია ყველა ასნეი სულ ყველა გამნარი. ეხა ძალიან მინდა გემი. ვეძებ და ვერა და ვერ ვიპოვე. არ არის, რაღაცა სხვა რაღაცები დაუდგიათ. მე მინდა გემი. ეს სილამაზეები კაია, მაგრამ გემი სად არის? გემი. მაინც ვიპოვე. გაჩაჩანაკებული და მიგდებული. ნახე, აუ რა უქნეს ჩვენ აქ რამდენჯერ ვიჯექით, ზედიზედ სამჯერ. გავარჩიეთ ადგილი 2. საათი უკეთ უნდა და აუ თაკო ვისხუბებ ისეთი მარილი არ დახარ. თან დანამა ხელში რა ვიცი. აპასნია თაკო. მანუძდელები არიან ეს. ასხამს ეხა წმინდა სითხის. ლექა ნუ აწუწებ, უკვე ბევრი წესი გადავიდა უკან. ბევრი მიწას აჭამა. თუ ბოქსიორი ხარ და ის რო გუნდობ ხო იცი პირში. მიდი, ჩაცალე წვეთები. აუ აღარ არის, ერთი წვეთი რა გახდა. ენა შეყავენ? ადოღნე, მიდი. ბრაზიანე ჩიტები. ისტორია მეორდება. მე როგორც კუჭის მონას. აი დღეს ლობი ეჭანეს და შეიძლება ცოტა გავაბრაზდე მაგრამ. ნახოთ. მაგ არ გაუშვებს. ყველას ჩვენთან უნდა ყველას ხვდები? აქ არ ვარ, ძალიან ბევრი ლუდები რა. ისეთები გავიყარებდი. მოქმედეკია, ბევრი ზაგვიგია, ბევრი მოგვიგია. ტანდება ბოლო დილა, მემზადებით. ძლივს ავყარე ესენი, ყველას ეძინებოდა და პირველი ავდექი მე ცხვრის ნახევარი. ეს ჩვენი გეგმა არის, წავიდეთ აბასთუმანში, მერე საირმეში, სადაც ვნახავთ საკარვი ადგილს, გავშლით და კარვებში დავჩები. იხოდება ჩვენი ლომი. გაგურეცხე, ლექა, გაგურეცხე. ვაი. გირგვინით გასაღებს ვამზადებ, მავარგებ მომდევნო ფეით. როგორ გატეხეო თამაში რეცეპტი არა მაგარეთ წვიმები არ ჰევი. ცარიელ თაროებს დავტოვებ ესეთ ეს. სულ გავიპოვეთ შუა გზაზე და ვიღაცამ მიატოვა ეს. მიატოვებთ. ჯოჯოხეთში მოხვდებით, იცოდეთ. ეს ერთი არ ყმაროდა და ეხა მეორეც ვიპოვეთ. სუგა. სუ. მოდი. ავტოსტოპზე ორი მგზავრი ავიყვანეთ. კაია. ცხოველია ჩვეულებრივი ეს მანქანა. მოვედით აბასთუმანში საკემპინგი ადგილი გავშალეთ, აგერ ბიჭებმა გოგოებმა. ეხა გავშლით კარვებს, შევჭამთ, ლეკვებიც დავაპურეთ. ეი, პატარა ცუკები. რა ღიმართა ჩემი კარავი. სახლი გვაქვს. ეხა სუფრა გავშალეთ და საჭმელს ვაკეთებთ, მაგრამ საჭმელი რო გემრიელი გამოდის, რას ვაკეთებთ? ტყეში ნაკეთი ცოდნა მაქვს, დოკუმენტები არ მაქვს. აი ეს გამოთვალე მე. და რა არის? ეს არის ფანქარი, ანუ არა, რეალური მნიშვნელობა რა არის? არანაირი სხვა მნიშვნელობა არ აქვს ამას. კარგია მოპკონში მინდა, იმიტომ რომ ყველას გამოწერილი ხო არ არის. კული თუ კულინარი? კულინარი და ბაფროუდი. კამერაში ვაფშე რა ჩანს ესე იმენა. აქ რომელი საათია? ხავე 8:08-ია. სადა რა სადა ეხა არ ვიცი როგორ ჩანვარ. შევაბინდე და 9 საათი ხდება. ეხა მივდივართ აბასთუმნის ობსერვატორიაში. ვარსკვლავებში გავიხედოთ და ვენერა, მარსი და რაღაცები უნდა დავინახოთ. შემოვედით ობსერვატორიაში. მერე მერკური, ვენერა, დედამიწა, მარსი. კოსმოსში ნაყოფი ქვები. ესეც ჩვენი ტელესკოპი. ეს გოიმები შემოვიდნენ რაღაცა ნახეს და კაცი აგერ მუშაობდა ეს როდესაც ეს სანცარა ბავშვები. მოვჭით აბასთუმნის ობსერვატორიას, ლექცია ჩაგვიტარეს და ძალიან საინტერესო იყო, მიგნებები გავაკეთეთ. ცუგები ადგილზე დაგვხვდნენ. ღვინო, ამისაუბრები და სადასა დავიძინებთ რა. ხვალ გზა თბილისისკენ. მეგობრებო, აი ამ მხრიდან გამოჩნდა რაღაცამ გაიბინა ესე ეხა და ტოტებმა გაიქანავეს. დათვის ნაკვალევი, ჩვეულებრივ. დათვის ნაკვალევი. გამოდი ჩიტია. თბილისისკენ. მინდა ბევრი თავისუფალი space ჭექას თუ არა აქვს სიცარიელე მაშინ არის ქვა შეიცვალა ნიმს დავასხით ჩაი გაიშალა გუბე აირეკლა ოთახი დიდია space ყველაფერს თავისი ათინათები აქვს ზე რო თამაშობს არა დაშლილ საათში მარტო ვინტები იცი რო არა დრო გვირგვინს მომიტანენ ახალი ლეველის მომეცი გადავადნო გორის კატლეტი. კედელზე კალენდარი არის დეიც არ ემთხვევა.